დაბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმრებთან ერთად გუშინ გიორგი გარაყანიძის სახელობის ფოლკლორული და სასულიერო მუსიკის ბათუმის მე-14 საერთაშორისო ფესტივალი საზეიმოდ გაიხსნა. მის პროგრამაშია სამეცნიერო კონფერენცია, ფოლკლორული და სასულიერო მუსიკის კონცერტები, მასტერკლასები, ვორკშოპები, დოკუმენტური ფილმის ჩვენებაც. დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან ნატალია ზუმბაძე, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის პროფესორი და სოფო კოტრიკაძე, ეთნომუსიკოლოგი. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. და თავდაპირველად ფესტივალის მთავარი მიზანი რა არის, მსგავსი ტიპის ფესტივალების მთავარ მიზანზე ვისაუბროთ და შემდეგ უკვე კონკრეტულ თემებზე, რომლებზეც თქვენ მუშაობთ. მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ფესტივალი ზოგადად, რომელიც უკვე მე-14-ეთ ტარდება, ეს ახლა საერთაშორისო ფესტივალი და ძალიან დიდი გამოცდილება არის მასში მონაწილე, თითოეული მონაწილე კოლექტივისთვისაც და მონაწილე მეცნიერისთვისაც, იმიტომ რომ ხდება ურთიერთ გაზიარება, ცხადია, შემოქმედებითი მუშაობის, რა ვიცი, ყველაფრის, აბსოლუტურად ტრადიციების, მემკვიდრეობის, კულტურული მემკვიდრეობის, სამეცნიერო კვლევის შედეგების და ამას ხდება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გამოვარჩევდი კიდე ერთ რაღაცას, რომ აი ახალგაზრდები მონაწილეობენ ძალიან ბევრნი, რასაც ჩემთვის პირადად როგორც პედაგოგისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ დიდ სკოლას გადიან ისინი სამეცნიერო მუშაობისასაც და ცხადია შემსრულებლებიც ასევე საშემსრულებლო მოღვაწეობისას. სობა, თავად ჩემთვის რას ნიშნავს ამ ფესტივალში მონაწილეობა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ და დიდ მადლობას მოგახსენებ მოწვევისათვის. ეს ფესტივალი ფაქტობრივად ტრადიციად იქცა ჩვენთვის. უკვე მე რამდენი წელია უკვე ვეღარ ვიცხლი რას მონაწილეობ ამ ფესტივალში და პირველ რიგში მადლობას მოახსენებ ორგანიზატორებს, ამ ფესტივალის მენეჯერს ქალუტონ ხათუნამანაგაძეს, ვინც სულის ჩანგვალი გახლავთ ამ ფესტივალისა. და პირველ რიგში ამ ფესტივალის ტრადიციებზე საუბრისას აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ეს ფესტივალი გახლავთ ტრადიციული მუსიკის საშემსრულებლო ნორმებზე ორიენტირებული და შემსრულებლობის ტრადიციების, ქართული მუსიკის საშემსრულებლო ტრადიციების, არამარტო ქართული, არამედ ზოგადად ხალხური მუსიკის საშემსრულებლო ტრადიციების დამცველი და მიმდევარი. ფაქტობრივად ყველა ფესტივალზე ანსამბლები და გუნდები ისეთი პრინციპით გახლავთ შერჩეული, რომ დაცული იყოს ტრადიციული საშემსრულებლო ნორმები და ეს წლევანდელ ფესტივალზეც გახლავთ წარმოდგენილი გუნდები, რომლებიც იყვნენ წარმოდგენილი, ჩვენ ალბათ ვისაუბრებთ ამაზეც. დიახ. რომლებიც წლევანდელ ფესტივალზე არიან წარმოდგენილი, ნამდვილად გამორჩეული არიან მაღალი საშემსრულებლო ტრადიციებითა და ნორმებით. რაც შეეხება წლევანდელ ფესტივალს, თქვენ როგორც აღნიშნეთ, ფესტივალი არის ორი მიმართულებით მუშაობს, როგორც სამეცნიერო კუთხით, ასევე საშემსრულებლო მიმართულებით. გუშინ გაიხსნა, როგორც აღნიშნეთ, საზეიმოდ კონცერტი ბათუმის ხელოვნების უნივერსიტეტში ჩატარდა. მასში მონაწილეობდნენ სხვადასხვა ფოლკლორული ანსამბლები. გამორჩეული გახლავთ წლევანდელი ფესტივალი იმითი, რომ უცხოური ფოლკლორი. აი სწორედ ეს მაინტერესებდა, თქვა როგორც აღნიშნეთ, უკვე მე რამდენი წელია აღარც გახსოვთ, უკვე რამდენი წელია ან მონაწილეობთ მასში და ანუ წლების განმავლობაში როგორი ხოცება და როგორი იცვლება? ხათუნასთან ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ქალბატონ ხათუნასთან ამ თემაზე, მაგრამ გარეთვალით მაინც საინტერესოა თქვა როგორ შეაფასებდით ამ ფესტივალის ზრდას. აშკარად თვალსაჩინო არის ეს, აი დახვეწა და გამოცდილება, დიდი გამოცდილება რაც ამ ფესტივალმა მიიღო უკვე და ცხადია ეს საორგანიზაციო კომიტეტს პირველ რიგში ეტყობა ხოლმე და მიდგომა ზოგადად, აი ვის იწვევენ მაგალითად, რა სახის ანსამბლები არის წარმოდგენილი, სოფომ შემთხვევით არ აღნიშნა ეს ორიენტაცია ტრადიციულ შემსრულებლობაზე, იმიტომ რომ ეს გახლავთ ერთ-ერთი სერიოზული თემა დღეს ზოგადად ფოლკლორულ შემსრულებლობაში და შემთხვევითი არ არის, რომ აი ამ ფესტივალზე ექცევა, ამას ძალიან დიდი ყურადღება, იმიტომ რომ ეს ფესტივალი ატარებს გიორგი გარაყანიძის სახელს და გიორგის გახლავთ მემკვიდრე თავისთავად ედიშერ გარაყანიძის, რომელიც არის ფუძემდებელი ზოგადად ქართულ სასცენო შემსრულებლობაში, აი ავთენტიკური მიმართულების და შემთხვევითი არაფერია, ცხადია და ამიტომ აქაც განსაკუთრებული ყურადღება ამას ექცევა. რა ვიცი, ახლა გუშინდელი რაც შეეხება ანსამბლებს, დიახ. დიახ, გუშინდელი გამოსვლებიდან თუნებას მომცემთ. დიახ. მართალია
ძალიან იოლი არ არის ორი სიმღერით ანსამბლების შეფასება, მაგრამ მიუხედავად ამისა ცხადი გარკვეულ შტაბეშტელებას ტოვებენ ისინი და მე მაგალითად გამოვარჩევ განსაკუთრებით მომეწონა ბულგარელების გამოსვლა, ბულგარული ანსამბლია წარმოდგენილი, უკაცრავად გოდის ვიხდი რომ სახელწოდებები ყველაფერს არ მახსოვს, რავნიეც ესეთი ანსამბლია, ძალიან საინტერესო იყო ეს ბულგარული ორხმიანობის ნიმუში წარმოადგენა, საკმაოდ საინტერესო, ასევე ძალიან დამაინტერესა მე პირადად ლიეტუვის ერთ-ერთ ანსამბლმა, სულ სამი ანსამბლით არის წარმოდგენილი წელს და ეს გახლდათ სპიგენს, რომელმაც ისეთი რაღაც მუხტი, ისეთი დადებითი მუხტი და ისეთი ენერგია შემოიტანეს და მაინდა მეც ახალგაზრდები კი არ არიან, მაგრამ აი საოცარი ის დაანთეს რაღაც საცეკვაოდა ისეთი განწყობილება მონაწილეთა შორის და დარბაში და ძალიან კარგები, ნუ ცხადია, ყველა კოლექტივი არ გამორჩა, უკრაინელები ძალიან კარგები არიან, დანარჩენი ლიეტუველები, ორბელი ძალიან კარგი ანსამბლია, ყველა კარგად წარდგა, ვფიქრობ, ნუ კარგი არის თავისთავად ისიც, რომ ამდენი მონაწილია, ერთი მონაწილე ბულგარეთიდან, სამი ლიეტუვიდან, ერთი უკრაინიდან, ორი ანსამბლი ვიყავით საქართველოდან. რა შეეხება კონფერენციაზე წარსადგენ თემებს, რადგან რამდენადაც ვიცით, თქვენ გახთ ვლადიმერ ახობაძე სვანური ხალხური მუსიკის შესახებ. და თქვენ შეიძლება თემის შესახებ რო გითხრათ. ნუ რა თქმა უნდა, სრულად ვერ ვისა უბრალოდ ახალგაზრდაზე გახლავთ ერთ-ერთი ძალიან ღვაწლმოსილი მკვლევარი ქართული კულტურის ისტორიაში ზოგადად, ეს კაცი გახლდათ თეორეტიკოსი, მუსიკოლოგი, არ იყო ეთნომუსიკოლოგი, მაგრამ ისეთი დიდი ამაგი დასდო ქართულ ეთნომუსიკოლოგიას თავისი შემკრებლობითი საქმიანობით, რომ ნამდვილად იმსახურებდა და აი ცოტა ხნის წინ, რამდენიმე თვის წინ კონსერვატორიაში ქართული ხალხური მუსიკალური შემოქმედების მიმართულებამ გამართეთ მისი დაბადებიდან 100 წლისადმი მიძღვნილი საიუბილეო დიდი კონფერენცია, ქონდა სამეცნიერო და ძალიან დიდი ტრადიციული მუსიკის კონცერტი კონსერვატორიის დიდ დარბაზში, სადაც გაშუქდა მეცნიერის ნაშრომებიც კონფერენციაზე და ამ ტრადიციული მუსიკის საღამოზე კი ავაჟღერეთ მის მიერ ჩაწერილი უნიკალური მასალა, აბსოლუტურად უნიკალური და ეხლა რა კი ბათუმში ვარ, იმიტომ არა, უბრალოდ უზარმაზარი წვლილი აქვს ამ ადამიანს შეტანილი, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოს მუსიკალური ფოლკლორის შეკრებაში და გამორჩეულად კიდევ აი სწორედ ოთხმიანი ნადური სიმღერების ჩამწერი გახლავთ და ამით არის მისი ღვაწლი კიდევ გაათმაგებული, შეიძლება ასე ითქვას. გარდა ამისა, ბოლო მგალობლები სწორედ მან დააფიქსირა ეს ამ მგალობლები, ერთ მგალობლების ეს 11 მარგალიტის სახელით არსებული ეს გამოცემა სწორედ მისი ჩაწერილია თავის დროზე, ძალიან დიდი ღვაწლი აქვს და ჩემი მოხსენება შეეხება სწორედ აი ვლადიმერ ახობაძის ერთ-ერთ გამოუქვეყნებელ ხელნაწერ ნაშრომს, რომელიც ძალიან საინტერესო საკითხებს სვამს, მათ შორის არის ეთნომუსიკოლოგიური საკითხები. მიუხედავთ იმისა, რომ ეთნომუსიკოლოგი არისო და ისე საინტერესოდ განიხილავს და მინდა წინ წამოვწიო ეს საკითხები და გავაცნო საზოგადოებას. და შეხება სოფოს შენს თემას. თანამედროვე საავტორო სიმღერების შესახებ საქართველოში. ეხ, ჩემ თემა საკმაოდ ასე ვთქვათ, პრობლემატურ საკითხს ეხება თანამედროვე საავტორო სიმღერების შესახებ საქართველოში. ეს გახლავთ დღეს მედიაში ფოლკლორის ლარად სახელდებული, ასე ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში სიმღერები სოციალურ მედიაში. ეს გახლავთ სხვადასხვა შემსრულებლებს, ახლა კონკრეტულად არ დავასახელებს, შეგნებულად დიახ. სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში მათი ფოლკლორად სახელდება ხდება ხოლმე, ამიტომ მე გავწყვიტე, რომ ასე ვთქვათ, ამ სხვადასხვა მეცნიერები ამას უწოდებენ პარაფოლკლორს, მოდერნიზებულ ფოლკლორს. ჩემი პოზიცია გახლავთ ასეთი, რომ მას არ ეწოდოს ფოლკლორი და ეწოდოს საავტორო სიმღერები, თანამედროვე საავტორო სიმღერები და აი ამ თემასთან ამ საკითხებს ეხება ჩემი მოხსენება. რაც ეხება ზოგადად საკონფერენციო ნაწილს, ჩვენ ხა დღეს იხსნება კონფერენცია და კონკრეტულად მუშაობაზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ საკმაოდ საინტერესო თემები გახლავთ წარმოდგენილი და შეგვიძლია მოკლედ გავესნოთ. სულ 18 მოხსენება არის წარმოდგენილი, აქედან 10 ფოლკლორული მუსიკის მიმართულებით, 8 საეკლესიო მუსიკის მიმართულებით და 4 უცხოელი მომხსენებელი გახლავთ, 2 ლიეტუველი კოლეგა წარმოადგენს კათოლიკურ საეკლესიო მუსიკის შესახებ მოხსენებას, ბულგარელი ჩვენი კოლეგა ბულგარული ფოლკლორული მუსიკის დამახასიათებელ თავისებურებებზე,
ასევე სერბულ ფოლკლორულ მუსიკაზე გახლავთ მოხსენებები საეკლესიო მუსიკის მიმართულებით 13-მიან საგალობლებზე, ნეუმირებულ ტრადიციებზე ორი მოხსენება გახლავთ. ასევე სხვადასხვა ქართული ლიტურგიკული მუსიკა 19-21 საუკუნის ტრადიციებში, რაც შეეხება ფოლკლორულ მუსიკას, ქალთან ატომ კვეისაუბრა თავის მოხსენებაზე, ერთი სიმღერის ისტორიაზე გახლავთ, ჩვენ მშვიდობაზე მოხსენებას, ექსპედიციის ანგარიში. ასევე ძალიან საინტერესოა და საყურადღებოა, რომ ფესტივალის ტრადიცია გახლავთ, რომ აუცილებლად აჭარულ ფოლკლორზე გახლავთ ხოლმე მოხსენებები წარმოდგენილი და აჭარული ფოლკლორი 20 საუკუნის რადიოსა და ტელევიზიაში ვაჟა ზუბაშვილის მოხსენება გახლავთ ძალიან საინტერესო წარმოდგენილი. ვოკალური და ინსტრუმენტული მრავალხმანების ურთიერთმიმართების საკითხები და ვფიქრობ, რომ ძალიან მრავალფეროვანი არის, მრავალფეროვანი თემატიკა არის კონფერენციის და ვფიქრობ, ეს ორი დღე საკმაოდ ნაყოფიერი და შემოქმედებით დატვირთული იქნება. რაც შეეხება ასევე საკონცერტო პროგრამას, გუშინვე გაიმართა ბათუმის ხელოვნების მუსიკალურ ცენტრში ერთი ხეობის ფოლკლორი ჭვანა, ასეთი კონცერტი, რომელიც ამავე ფესტივალის ფარგლებში გახლა წარმოდგენილი. ამ კონცერტზე იყო ეს გაცოცხლდა საარქივო ჩანაწერები, რომლებიც 1920-იან, 50-იან და 60-იან წლებში ჩაწერილი იქნა სხვადასხვა დროს ჭვანის ხეობაში. ეს ჩანაწერები დღეს ინახება ვლადიმერ ხობაძის მიერ ჩაწერილი და 1920-იან, 50-იან წლებში, როგორც აღნიშნე, ეს ინახება სხვადასხვა არქივებში, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის არქივში, ასევე ბათუმის ნიკო ბერძენიშვილის სახელობის ინსტიტუტის არქივში, აჭარის რადიოს და ტელევიზიის არქივში და ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის ისტორიის და ეთნოლოგიის ინსტიტუტის არქივში. ეს საღამო ასევე თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში გაიმართა 10 ივნისს და ამ საღამოს გამართვას ჰქონდა თავისი წინაპირობა. 2017 წელს დაიწყო ეს პროექტი გალობის უნივერსიტეტისა და ფონდ ქართული გალობის ერთობლივი ასე ვთქვათ ორგანიზებით, როდესაც სტუდენტური დასაქმების პროექტი გახლდათ, ესეთი რეგიონებში მივლინებით მიდიოდნენ სტუდენტები და ამ შემთხვევაში ჭვანის ხეობაში, ასე ვთქვათ, შეასწავლიდნენ ამ ჩანაწერებიდან ჩანაწერებს ადგილობრივ კოლექტივებს. ადგილობრივ კოლექტივებს. დიახ, ეს საღამო ძალიან შთამბეჭდავი და ასე ვთქვათ, ძალიან კარგად დაიწყო, მოკლედ მე-14 ფესტივალი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და ეჭვიაც არავის ებარებოდა ამაში, ამინდიც. ამინდიც. ასეთი არაჩვეულებრივი ამინდი და შესანიშნავი ქალაქი და მასპინძლები. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. დღევანდელი გადაცემისტუმრები იყვნენ ნატალია ზუმბაძე, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის პროფესორი და სოფო კოტრიკაძე, ეთნომუსიკოლოგი. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა ეყავით ჩვენთან ერთად. ჩვენ კი გემშვიდობებით ზურფასო რადიო მსმენელებო, ორ შაბათამდე, ორ შაბათს კვლავ შეხვდებით ერთმანეთს დილის 8 საათზე. შაბათს კვირას კი თქვენს განწყობაზე უკვე დილის ტალღა იზრუნებს და ორ შაბათს ჩვენ შეუდგებით სამუშაო კვირის შევსების თემატიკას. ახლა კი გადაცემა იმპულსს უთმობთ ჩვენს ეთერს.